შხოდეშ მებურახ ამ საღამოს შემობრძანდება რო შხოდეში და იქნება პარასკევი და შაბათი სასიკეთო და ბედნიერად, ვინც ანთებს ანთელს უნდა ანთოს დღეს ხუთშაბათ ღამეს და პარასკევ საღამოს და იქნება თავისი მუსაფებით და თავისი ალელი და ყველაფერი სასიკეთო და ბედნიერად ხვალ და შაბათ დილას. იქნება როგორც ხოდეში არის. ხოდეში არის, არის ისეთი თვე. ანი აშემ რო ფეხა მე ვარ შენი მკურნალი გამჩენი, ანი აშემ რო ფეხა. ასე ბრძანა გამჩენი. რამე სგულა გვაქვს რა ვანით დინა ამ ხოდეშთან? ყველა მთელი ყველა სულ სგულა ჯერ ის არის სგულა რომ იარი არის სინათლის გაუნაცდა ისრაელის შვილს ყველას ცხოვრება. თორის მეტი სიძლიერე გვინდა ყველაფერი, რა თქმა უნდა, ომერის დღეებია ძელობა პაშუთ ომერის დღეები. ის წვიმაზე რო ამბობენ, წვიმის წვეთებიო, ეს იარის თვეშია? იარის თვეშია შაბუყოთამდე. შავუოთამდე წვიმა თუ მოდის, უნდა ჩაყლაპო ის წვიმის წვეთები. ეგ არის პირველი ჯანმრთელობა. წამალი პირველი გამჩენისგან. იმიტომ ფესახიდან შაბუყოთამდე თუ მოვა წვიმა, ეგ არის ძალიან დიდი ის. უკვე გვქონდა ფესახში წვიმა იყო, ხო იყო ფესახში წვიმა. ფესახის დღეებში წვიმა იყო და იქნებ კიდე გადმოწვიმოს რომ გადმოწვიმებს გამჩენის დახმარებით. სასიკეთოდ და ჯერ გამჩენია ჩვენი პატრონი, რა კი, გამჩენი ყოველთვის გამჩენია ჩვენი პატრონი. და სამკურნალო წვიმა გამოგვიგზავნოს. ამენ და ლაგ ბაომერი იქნება სასიკეთოდ და ბედნიერად წვიმა. ამენ. ისიც ხო არის ახლა ამ დღეებში. ოთხშაბათს მომავალ ოთხშაბათს არის იომ აცმაუთი. აა, კი. ვინც იყენებს ძონგმა. და ოდნავ. სასიკეთო და ბედნიერად ისრაელის გამარჯვების და დაარსების დღეა და არიან რომ ზეიმობენ სასიხარულო ამბები მისცეს გამჩენმა ისრაელის გამარჯვება გამარჯვება ამენ ამენ ძელობა შუთ მიქლალობა შუთ და ასე არის რა შეგვიძლია არაფერი. მარტო მოვინდომოთ კარგი ყველასთვის, კარგი დათესა, რადგანაც ამ ყველამიდან ვერაფერი ჯერ ვერაფერს არავინ არაფერი არ წაუღია. იმლუანილი მილი ზელვასე ბრძანა ილელა ზაკენმა და გამჩენმა გვიშველოს ამენ. ამენ ქინი ირაცომ. ილელი ზაკენის სიტყვები ყოველთვის გქონდეს, რომ ოევ შალომ როდევ შალომ ოევ აბერიოთ მე კარვამლათო რა ასე არის ილელა ზაკენმა თქვა რომ იმის სიტყვები არისო ქვენაგადობის. ოევ შალომ როდევ შალომ არონა ქვენი როგორ იყო? და ეს მშვიდობას დამყარება უნდა და ყოველად. უნდოდა მშვიდობა, როდევ შალომ გარბოდა სადაც ვინმე წაიკიდა ერთმანეთს და უნდოდა რომ შეარიგოს. რომ შეერიგებინა და მე კარვამ ლათო რა ისეთნაირად წერია რომ.